ორი პრობლემა იყო საშობაო ეპისტოლეში, ხო? პირველი, ყველა ვიცით, რომ არ შეიძლება ბავშვების სეგრეგაცია, ის მიხედვით თუ როგორ არიან ისინი შესაძლებელი. ბავშვები არიან ბავშვები. ისინი არიან თანასწორები. მეორე პრობლემა რაც იყოს, ხო, ქალებთან დამოკიდებულება, რომელიც მუდმივად მშღავდება უკვე. ქალებს არ აღიქვამენ სერიოზულად ჩვენს შრომას, ჩვენს დაუღალავს შრომას სახლში, გარეთ, რამდენიმე სამსახურში ერთად. შრომა, რომელიც გაწეული არის იმისთვის, რომ შევინახოთ საკუთარი თავები, შევინახოთ ჩვენი ოჯახები, თუ მიყოლა გართობა. აი ამ გართობიდან არის ეს 25 მილიონი ლარი, რომელიც საპატრიარქოს ერიცხება. ამაზე არ ამბობს უარს და არ გამოყოფს ქალების მიერ გადასახადებს, ხო, მაშინ კარგად იყოს. კიდევ საუბარია იმაზე, რომ ზედმეტი სამედიცინო ჩარევა არ ვარგა. რა სტადიან მაშინ გერმანიაში სამკურნალო, თუ ესეთი ცუდი არის მიღწევები და თანამედროვე მედიცინა, ხო? რა ქნან იმ შულ ადამიანებს, რომლებსაც ხანერა და არ უჩნდებათ ბავშვი? არ აქვთ მათ შვილის ყოლის ხება? იმაზე აღარ საუბრობ, რომ მუდმივი დემონიზირება ხდება ქალებს, რომლებიც აბორტს იკეთებენ. აბორტს არავინ არ იკეთებს სიხარულით. ეს არის პრობლემა, საიდანაც არ არსებობს სხვა გამოსავალი. და არ შეიძლება ჩვენ ასეთ ქალებს უწოდოთ მკვლელები და დავუდგეთ ჯიფში. ამ ადამიანებს ჭირდება დახმარება, ჭირდებათ განათლება და აუცილებელია ოჯახის დაგეგმა. ოჯახის დაგეგმის გარეშე ყოველთვის იქნება აბორტების რაოდენობა მაღალი. საპატრიარქოს მუდმივად და მსურვილები და მუდმივად ღიად გამოთქვეს უგულებს, რომ ჩაერთოს პარლამენტის მუშაობაში, გავლენა იქონიოს პოლიტიკურ პროცესებზე და კანონმდებლობაზე, მაგრამ ეს არის როგორია, მე ითვალისწინებს ეს დარგა. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით გვიწევს ხოლმე ჭიდილი აშკარად ამ ინიციატივებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის სეკულარული სახელმწიფო და ყველაფერი უნდა შესაბამებოდეს ადამიანის საერთაშორისო უფლებებს. ასევე ძალიან პრობლემური იყო საზოგადოების უმცირესობა და უმრავლესობა დაყოფა. იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ზოგიერთი ჯგუფი, რომელიც უმცირესობაში არის, არ არის სასურველი, ისინი არ უნდა არსებობდნენ. ესეთი მიდგომარი აბსოლუტურად გაუმართლებელი, იმიტომ რომ ეპისტოლეს თუ გადაიკითხავ თავიდან ბოლომდე, თქვენ ნახავთ, რომ ყველა ხდება უმცირესობაში გარდა ქართველი მართმადიდებელი ჰეტეროსექსუალი კაცისა. დანარჩენს ყველას უმე პრობლემა აქვს, დანარჩენი ყველა რაღაცით არ მოვწონვართ და არ შევესაბამები. საზოგადოება არის მრავალფეროვანი და არ არის საჭირო ყველა იყოს აბსოლუტურად იდენტური და ერთნაირი. ჩვენი სიმდიდრე, ჩვენ ეთნიკურ, რელიგიურ, სექსუალურ და სხვა და სხვა და სხვა მრავალფეროვნებაში.